Nicola Filmi ერთად ტელევიზია წარმოგიდგენ დღის შოუს. Გამარჯობათ ბატონო მამუკა, ჩვენ ვესაუბრებით ახალგაზრდა პოეტს მამუკა ოჩიაურს. ბატონო მამუკა, როგორ ძანდებით? Კარგად დაგეც, ჩვენ როგორ ძანდებით? Კარგად, მადლობთ გაიხარით. Როგორც ვიცით, ეს წუთია დამთავრდა ასე ვთქვათ საქართველოს მწერალთა კავშირში თქვენი წევრობა არჩევა. Tu ce ai de la Oriu de Sitwa, am si harul și să cred tu rapid. Acum am amenda, eu le și m-am luat ultra, o la imada mea în Swiss, vor și merge la mința cam de momiu pana și se rotcat, ca o să vor și drumit, da, amenda, mința de la puta. Amenda m-am luat ultra, ca doar te-mi duc la zis, ca doar te-mi duc la zis, da, mama mi-a smaglova utra. Da, el am bine, eu sunt am batlat. Ți-ai văzut că au și și șesu, am dat pe alții, sunt ceva ce arăta, dar acum nu pasă cu zilele lor, dar nu e tia. Da, ne veți de bi, nu, ca o mărturie. Păi la imada mea nu simte de bi, vinți cu cine vrea, dar vinți a hrăți, cu cine vrea, da? Ce mi-i gere? Veți de bi, nu, vreau, simbatris, mamă, si parulis, da, e păi la sicargis. Gzit rats, vela damias nu kundes, rats nu mamu ușuț. Ca e care tu, nu și malu, bă, tu șeit lăba, erti lexi rum ta aici tot ce fie. Rat cum, au ce vreau ta aici tot, e frec ce-mi s-a spus. Și în cadis cu el, rat cu pareți. Alcă un delu ze, n-am i cer nahe, amu de cala, roșca, zdagiți, tia, cu de zeța, m-a pus, exact. Hesuri cu ea, magram barului, Kilo sahisieris, inda gacuino, utre mamul romico, la rida bednieri, curante bunit etzas daulot sau, care ma alta dahies, ce ni lama de toalevit nahau ce nu zdaba de bit, adgi sahies, nahau islevit, sobor indos, din are cu zeronto, zdam gaz, etta de gabu vidiria indos da, vimas pinzele super iamga, ce n-ar ma prinas, sub și el mala, bogajadova, sau da mitama, nu gaiot se trăide în calau, Ethelii gai care ulev si halulez, bedniere pa si kete sarmate vei scrisuret. Na ha, vei scrisuret. Dar e de bandul, dar e de bandul. E ce mga, ce mi-e zegini? Gai care ulev si malova, malus mamuga, princip si sitbo si sara, sa e tot mara. Didihani, arsari, zadgavit, sa intertwine. Da, este ti urtier tobit, martla migire, smat, da, da, uis. Misiketit, da, gahare, bit, gilosaut, geovangel, dres gilosaut, sul carmate, da, bedniere, da, sojakši, da, še în ahlubel, halši, su gahare, buli, da, uida, še mokme de biti, carmate, da, bi gahare. Geovangel, dres, ide, raual, ge, mogilosaut, chikitac, mogilosaut, radha, unda, da, și se dă zgulit din nou sau de se cheltuie ca hai de zgulit. Ca ai hai, ca ai hai, ca ai hai, ca ai hai. Academia de arte bulia afițeli. Este Academia de arte, ciumbe legea si tot sleși. Samit Eli, it's hot la Academia de arte bulia, adorna ciumbe mada. Mindea vitra rom, adarba și vitru haro, dar oța modioda, conizie baze. Da, conizie baze modioda, ovel twis meupe, Miriam Iuramașuri, romanis dar zalulie și mișcano, meupe, ce mi-a academis trebuie ivo. Carda ițola ger meupe, da, meres rovia mongul milat, carda ițola, samuz dat hotmeț vita sa și adon jumbo de jara. Otmocit ele și au sfătau pe ce în Academia. Cada uha de tiubile specialului om miuțuemi tantologiis ceva dare țaploze vom zeba să dați mama Amirani lucre am pălăpes loțarda. Eu că-ți gândă ți-o le vii șendec ți-ți n-a duce vit mediat o pali ce în tanari ce în guiubarți mertită ce în șiatită nu pali anică pentru-ți cu ehmareba. Gacite ce am scurtit mama Amiran, Amiran și Uli Romelic. S-a erot schoveba și Italia de Dibironeva, eu am Sahiovi, da, operiți Monverale.
საქართველოს არა სოფლიო იცნობს ამირანს და უკვე კარგა ალბათ მამაო რამდენი წელიწადია რაც უკვე მამაო ხართ მე მგონი 38 წელი საერო ცხოვრებიდან გამოვიდა და ის გახდა მამაო მინდა გითხრათ რომ მამა ამირანაშვილი უწმინდესის გვერდით მუშაობდა მთელი 7 წელიწადი და იყო ცოტა დიაკვანი და ძალიან ბევრი წარმატებები ჰქონდა მაგრამ თავდაბრობა უყვარს უფალს და თავდაბალია მამა ამირანი არ მისწრაფის იმ ამაღლებული სპამებისადგენ სადაც სამწუხაროა მაგრამ ფაქტია იქაც რომ ხდება ასეთი რაღაცა ყველა რაღაცა საკეთებს მაგრამ სადღაც მაღალ იერარქია ხო მოხდეს ამიტომ ჩვენი თავდაბალი მამა დღეს ჩვენ გვერდით არის დღეს ჩვენ შენ უნდა მიგიღოთ აკადემიის წევრად ძალიან დიდი მადლობა უნდა გადაუხადო ალბათო ნანას რომელმაც რეკომენდაცია გაგიკეთა და ერთხმად გადავწყვიტეთ რა თქმა უნდა აქცენტი დაბაში ესეთი რაღაცა ჩვენთან არ ხდება მაგრამ ამ დღევანდელ არსებულ მდგომარეობასთან დაკავშირებით სხვა იძულებული ვართ რომ აი ასე გავაკეთოთ ყველაფერს უთხრიდებით ჩვენით სხვა არ დავაზიანოთ ჯანმრთელობა ესეთი რაღაცა რომელსაც ყველაზე დიდი მოხრთხილება და გაფრთხილება უნდა სრულ ფასოვანი აკადემიის წევრი შენ შეგიძლია მართლაც დაიამაყოს საერთაშორისო აკადემიის წევრობა ნამდვილად ეხლა თავდაბლობა მეთქი და ერთხელ ბატონი რეზონიშვილაძე მეუბნება თავბატონო გუნაძე არც ესე თავდაბლობა არ შეიძლება შენ არავიზე ნაკლები პოეტი არ ახარ პოეზიაში ყოველთვის უკან მიწები და ყოველთვის აკადემიაშიც არავით რომ არა მაგრამ ხმამაღლა უნდა ვთქვა და ნამდვილად ვაკეთებ ძალიან დიდ საქმეს და შენ ფირსეული შვილი გახდი დღევანდელ დღეს გახდი ჯონ ფილეჟავას აკადემიის ნამდვილი თუმცა იქნება მკრეხელობა, სულ იმდენად კბილია, მე გამიგონია ისეთი ამიდი იყო, ისეთი ყველა ეპოქას თავისი არაორდინალური და რეალური სურათი აქვს და დღეს ისე როგორც არასდროს ჩვენო ძვირფასებო ჩვენ მიმყოფებით ისეთ მდგომარეობაში, რომელიც თანამედროვე მეოცე საუკუნეს არ განუცდია და განსაკუთრებით არც მოელოდა კაცობრიობა თუ 21 საუკუნეში ასეთი კაცობრიობის საშინელი სცენი მოედებოდა სამყაროს. ასე რომ მიუხედავად ყველაფრისა, მორწმუნე ადამიანი, შრომელი ადამიანი, ეკლესიური ადამიანი და ღვთის ძალით აღჭურვილი, როგორც უფალი ბრძანებს, თუ სამიან მეტი შეიკრიბებით ჩემი სახელით, მეც თქვენთანა ვარ. მადლობა უფალს, რომ სამზე მეტი ყოველთვისა ვარ. მადლობა უფალს, რომ ჩვენი უსაყვარლესი ჯუმბერ რეჟავას სახელობის მრავალპროფილიანი სამეცნიერო აკადემია ფუნქციონირებას არც ერთი წუთით არ წყვეტს და მიუხედავად იმისა, რომ ძირედი პრობლემები თანმდევია ყველა ჩვენთაგანისათვის, დღეს განსაკუთრებით არაორდინალურია ჩვენი შეკრება. მაგრამ ჩვენ ამას არ გადავდებთ, იმიტომ რომ ჩვენ აღმოვაჩინეთ ჩვენ სამყაროში მოფუსფუსე და უნიჭიერესი ადამიანი, რომელიც ჭეშმარიტების გზას ადგას და თავისი სულით, გულით, შეგნებული ცხოვრებით, ღვთისმიერ ნაბოძევი ნიჭით, მხოლოდ და მხოლოდ
აი ამ ჭეშმარიტებას ემსახურება და ეს არის ჩვენი უსაყვარლესი ვაჟკაცი მამუკა ჩვენი საყვარელი აი რომ წიგნის ავტორი მამუკა ოჩიაური რომელმაც თავისი პირველი პირშო ჩემო ნიკოლოს ნახეთ რა სათუთად და როგორი სიყვარულით მოგვართვა დღეს ანუ ქეოდელი დღე ჩვენი შეხვედრა დაიწყო მამუკამ კიდევ ერთხელ რომ მოგხიბლოს თავისი ლექსით თავისი ვაჟკაცობით თავისი იმ უკვე წარმოთქმული და კიდევ ბევრი უამრავი წარმოსათქმელი დაწერილით და უამრავი დასაწერი იმ განცდებით რომელიც ცხოვრებას წინ აქვს ჯერ კიდევ შენთვის გამზადებული ჩემო მამუკა და ჩვენ არც ერთმა არ ვიცით ხვალ როგორ ვიმოქმედეთ რას დავწერთ მაგრამ წმენით როდესაც არის ადამიანი იმედით აღჭურვილი და სიყვარულით ის ყველაფერს შეძლებს და ჩვენ შევთხოვთ უფალს ჩემო ლამზირა გედაცვალე და ჩემი პრეზიდენტი მაგის ლექსი წავიკითხე რომ ჩემი შვილებს კიდევ ერთი და უსაყვარლესი შვილი შეეძინა და პოეზიის ჯიხვი გიწოდა თავის ბოლო მოძღვნილ ლექსში და ეს არავის აი დიდი თიდან ყოველთვის მოდის და მოშხვის ნიჭი ჩემი გოდერძი ჩოხელი ჩემი რავიც მე აღარ ვაბო ვაჟას ხაზბეგს და ასე შემდეგ მაგრამ თანამედროვეობაში ყავს ბევრი შესანიშნავი მგოსნებიც მოშაირეებიც აი ერთმანეთს რომ ეპე ქრებიან ჩემი მეგობარი იყო ბატონი ვახტანგი კოტეტიშვილი ერთად ვასწავლიდით კულტურის უნივერსიტეტში და ასე რომ იმის გამოჩენა ზეიმი იყო ტელევიზორშიც საზოგადოებაშიც და მიუხედავად იმისა ცოტა მეტყველების ჟღერადობა შეელახა მისი სულიერი სიმდიდრე ყოველთვის იკვებებოდა თიდან ყოველთვის იკვებებოდა იმ თიდან ნაჟური გენიალური ოქროთი და იმ დიდებული აი წყურვილის მოსაკლავი პოეზი რომელიც იქ იბადებოდა და შემდეგ ჩამოდიოდა ბარში როგორც ეს მდინარეები ჩამოედინებიან და ჩემი მამუკა ერთ-ერთი მათგანია უკვე შემდგარი უკვე ჯუმერეჟავას სახელობის აკადემიის ნამდვილი წევრი და დღეს უკვე წერათა კავშირის საზოგადოებამ გადაწყვიტა რომ ის ამ დიდი ქართული ოჯახის შეიძლება დაგვიანებულიც არის ჩემო საყვარელო ძმაო მაგრამ ჯობს გვიან ვიდრე არასოდეს თქვენ ჯერ ახალგაზრდა ვცანდები ჩვენ 70 წელს გადაცილებული ადამიანები ვართ და რას ვფიქრებდით რომ მე მონახთ ისა სასულიერო პირი დეკანოზი ამირანი რომ წერათა კავშირის წევრიც გავხდებოდი და ამხელა აკადემიის აი ესეთი უკვე რა ვიცი ნამდვილი საპატიო წევრი და სულიერი მოძღვარი და ასე შემდეგ ეს წარმოუდგენელი იყო ჩემთვის მაგრამ არაფერი არ არის ღმერთისგან ღმერთისთვის შეუძლებელი ჩვენ რაც შეუძლებელი გონია ის ყოველივე ღმერთისთვის შესაძლებელია და მე გიშურებ რომ ეს საყვარელი წიგნი რომელიც დღეს თქვენ აქ დაარიგეთ ყოფილიყო ის საწინდარი და მაცნე და წინამორბედი იმ დიდი პოეზიისა რომელსაც დაერქვა მამუკა ოჩიაურის დიდი პოეზია გაიხარე საყვარელო და თქვენი სამსახურებაზე არ შეიძლება კაცმა არ აღნიშნოს დღეს ჩვენ ძალიან გჭირდება ჩემო ნიკოლოს პატრიოტი ადამიანები და შენ ლექსში შენ ყველა სიტყვაში ის ძარღვი და ის გულის ტკივილიც და იმ ტკივილის სამკურნალო სიტყვები იქვე იბადება და შენ თან ატკენ ადამიანს და იქვე მალამოს ცხებ შენი სიტყვები რომელს ტკივილი არ გაქვეს დიდხანს და შენივე ლექსით კურნალო შენ სმენებს ეს ძალიან დიდი ოსტატობაა და მე არსად არ მithkავს ეს და მართლაც შენ გამომიწვიე რომ ესეთი სიტყვებით მომემართა დღეს შენთვის და ეს განკურნების დიდი უნარი მეტმა გიბოცა და ყოველთვის გაგეკურნოს ის ადამიანები ვისაც დღეს შეჭირვება აქვს
ვისაც დღეს განსაცდელი აქვს და სამსახურა, სამსახურს რატო ვიძახი, რომ მე ვიცი რა არის ჯარისკაცი. ახალგაზრდობაშიც გამომიცდია ნამდვილი ჯარისკაცობა და ბოლოს 5 წელიწადი ქართული ჯარის მოძვარი გახდით და როდესაც მე დამჭექავდი ჩემი ცოტა ეგეთი ხმით, მე მსახურები საქართველოს და დგას ქართული ჯარისკაცი ანგელოზი ბიჭები და კიდევ უფრო იმატებდნენ სიმაღლეში და დაჭექავდნენ მე მსახურები საქართველოს და ასე ვზდიდით და მეფერებოდით. მე გახდით სერჟანტთა სკოლის მოძვარი, ჯერ საგურამოში, მერე კოჯორში არიან ეხლა დიდებული ადამიანები. მართალია ისინი მე მამას მეძახდნენ, მაგრამ მე მამაოდ დავრჩები მათთვის და ყველა იმ ადამიანისათვის, ვის სამკეთილშობილურ საქმეს ემსახურება და განსაკუთრებით იმ კლიმატურ პირობებში, რასაც კავკასიის საზღვრები ქვია, სადაც შეიძლება ხდება მოღვაწეობა გენაცვალე და მე მიდაი ძმური სიყვარულით, მამაშვილური სიყვარულით მოგეფერო. დაგლო ცოტა რა არის, მე არ გავჩერდები თუ ვიდა 2 საათი, აი თითქოს მინდა რომ გულში ჩაგეკრა, ჩაგეხუტო, მაგრამ ჩვენი სამედიცინო პერსონალი არ გვაწევს ამის უფლებასა საშუალებას. სიყვარულში შედიდება გული შეთანასია ხელობით არ გაციწდება საფერებლად სიგავებია და მენადნება თავი შენი სიყვარულით გადაამერნება საფერებლად სიგავებია და მენადნება თავი შენი სიყვარულით გადაამერნება ლექსი თუ შემოვედება სიმღერა არ დამერება ხერხარ ჩემი საკუთარი ვერმიერება ლექსი თუ შემოვედება სიმღერა არ დამერება ხერხარ ჩემი საკუთარი ვერმიერება შენთან ერთად თუ მიღელზაში გამიწმდება გული შენთან სიახლოვით არ გაცილდება შენი ბრალი იქნება თუ გამეღიმება ამედირება თუ ამევადერება შენი ბრალი იქნება თუ გამეღიმება ამედირება tu amereva lexi tu chemoveva simagera aradameva khexas chemi sagutari vedmieva lexi tu chemoveva simagera არადამელევა ხეხასჩი საბუთარი ვერმიერება მი მარხარ მი მარხარ მი მარხარ საბუთონ მოხალა ხმასა უწუ მოგეთარმები მამგა გენაცვალე გილოცავ დიდი ოჯახის ევროპას წელთა კავშირის ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანი არის როცა ასეთ ორგანიზაციას შეემატება ხოლმე ღირსეული კაცი დიდ კარგი ოჯახის მამა და ნიჭიერი ადამიანი დიდი მადლობა ყველაფერი ეს ფიცებები თქვენ დაგანათლათ და ძალიან მახარებს თქვენი ჩვენ ოჯახში გადევლი დიდი მადლობა ქალბატონო მოყოლა მადლობა ჯერა რომ მომავალი შეხვედრები იქნება ჩვენი უფრო მნიშვნელოვანი და უფრო ძვირი კონკრეტული ღმერთი ჩაივლის ეს საშინელი კორონავირუსის დედამიწაზე და უფრო გაიხსნება სამყარო და შენი გაქცევის შემოქმედებასავით ლამაზი იქნება ყველა. მადლობთ, მადლობთ, ძალიან დიდი მადლობა ქალბატონ მოყოლა. მადლობთ. დიდი მადლობა, დიდი მადლობა, გაიხარეთ, მადლობთ. შემოძვი ფასებო
მე მინდა გულით და სრულით რაღაც განსაკუთრებული მიზნია. მე ხშირად რაც ამ აკადემიის წევრი ვარ, ჩუმერეჯავას სახელობის აკადემიისა, მამუკა გენოცვალე, ხშირად შეხვდა პატივი გადამეცა დიპლომი პირადობის მოწმობით აკადემიის წევრობისა. მაგრამ მე მგონი პირველი შემთხვევაა, როდესაც ჩემი საყვარელი დაიწყოს, ჩემი არ ვიცი სულ რამდენიმე წელიწადია აკადემიის წევრთა კავშირის წევრი ვარ და ვერ მოუძებნე სათაური ჩემი და ჩემი შვილობილების მაყოლას ოჯახისა და პირადად მაყოლა გონაშვილის ჩვენს ურთიერთობას და როგორც იქნა შევჯერდით რომ ის ჩემი პატარა უსაყვარლესი უმცროსი დაიკოა, რომელსაც ისე რა ვიცი დიდი სიყვარულით და დიდი რა ვიცი ნიჭით წიგნიც კი დაწერა ჩვენზე და მამა ამინანს, ანუ მე ეხლა მის მეუღლესაც უთხარი რომ საკუთარი ოჯახის წევრად თვლის. ამაზე დიდი პატივი მარტო წერათა კავშირის წევრი კი არა ვარ მამუკა, მე ვარ აი ამ საყვარელი ოჯახის წევრი, ოჯახის ბაბუა და მე მინდა ჩემო საყვარელო მისი თხოვნით, ჩემი საყვარელი დაიკოს თხოვნით, მინდა შევასრულო ეს ძალიან საპატიო მისია ამ არაორდინალურ ენის გასატეხი ცხოვრებაში, იმიტომ რომ ასეთი რამ არც წერათა კავშირში, არც აკადემიის არსებობის პერიოდში ასეთი რამ არ მომხდარა, რომ ერთი თუ შეფერხდება, ჩვენ ეხლა ომში ვარ, ომში ომი გამოგვიცხადა უხილავმა მტერმა, მაგრამ ქართული ეკლესია, ქართველი ერი არ დაცემულა, არ დაუხშია კარები ჩვენი სალოცავებისა. ჩვენ ლოცულობდით ერის გადასარჩენად, ჩვენ ლოცვას ვაგრძელებთ დღესაც და ჩვენი აკადემია ცოცხალია, ჩვენი წერალთა კავშირი ცოცხალია და ეს თარიღები, რომლებიც ამ პერიოდში გაიცემა, პირადობის მოწმობები წერალთა კავშირისა, დიპლომები და პირადობის მოწმობები ჯუბერეჯავას სახელობის აკადემიისა, ეს თარიღები შევა ისტორიაში, როგორც აი ამ რთულ პერიოდში აი ნაღვაწი და ჩვენი არ შეჩერების, ჩვენი ეს კონვეიერი ცხოვრებისა მარადიული, რომელიც ტრიალებს არ გაჩერებულა ერთი წუთით და მე მინდა ეს საპატიო მისია ჩემო მამუკა მართლაც ჩემ უცროს ძმად მიიღე. მე მეც ჯერ ვერაფერს დავამატე, მაგრამ პირველი გაცნობა ჩვენი იყო, როდესაც ნანამ გამაცნო თქვენი თავი, როდესაც ტაძარში მობრძანით ცნობილი პოეტი მამუკა და მე მეუბნები სადა გენაცვალე ზესტაფონში მე და გავეხუმრე და ეს ხუმრობა არადოს არ დამავიწყდება არათუ ზესტაფონში, არამედ ჯერ საქართველოში და მერე მამუკა ოჩიაურის სახელი ითარგმნება იმედია მსოფლიოს სხვადასხვა ენებზე, ისე როგორც ვეფხისა და მოყმის ლექსი, როგორც შედევრი ქართული უნიკალური პოეზიისა და თემატურათაც გადაითარგმნა და დაიბეჭდა 17 ენაზე, მსოფლიოში არსებულ 17 დამწერლობის ენაზე, ეს იაპონური, ჩინური, სლავიანური ქვეყნები, ევროპული და ასე შემდეგ. და მე იმედი მაქვს, რომ შენი კალმით, იმ შემართებული კალმით, რომელსაც შენ აი ესე როგორც იარაღი გამოიყენებ და წეხანაც გითხარი, ხარ მკურნალი და წამალი მალამო ჩვენი სულიერებისა, ასე გაგეგზალებიოს შენი მოღვაწეობა იმ წერალთა კავშირში, რომლის უსაყვარლესი წევრი და საპატიო კი არა, უსაყვარლესი წევრი გახდები და გახდი უკვე სულ მალე, აი დღევანდელი თარიღით ხვალიდან ჩვენი მამუკამ უკვე დიდი წერალთა კავშირის ოჯახის ერთ-ერთი ახალი შვილია და ამას რა ვიცი ღმერთიც დალოცავს და ჩვენც ყველა დავლოცოთ. გაბატონო ბავშვინა, იმედია როგორც დალოცა გაბატონმა გულაზიმ, როგორც დალოცა მაყალა გონაშვილმა, ისევე შეუერთოთ ჩვენი დაძმული მოფერება ჩემს მამუკას და გადავცეთ აი ეს საყვარელი მოწმობა. გილოცავთ, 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 სიგეთე გახარებას გისურვებ. გაიხარე საყვარელო, გაიხარე, გილოცავთ. ლამზირა, ქალბატონო ლამზირა, მოეფერეთ მამუკას. მე მგონი
როგორც დედობრივი ზრუნვით. ესე იგი, მამაო, ისეთი ლამაზი სიტყვებით, ისეთი ომახიანი ხმით, ისეთი შეძახილებით და იმით გაშგენთა ჩვენი აკადემია, რომ ყოველთვის მიხარია ხოლმე, როდესაც მამაოა ჩვენს გვერდით. გაიხარე მამაო, იდღერძელე, იხარე, გახარებული გვყავდა და ასეთი ომახიანი დიდხანს, დიდხანს მენახე. ჩვენს აკადემიას შეემატა ერთ-ერთი წარჩინებული პიროვნება, რომელიც დღეს თეორით აგერ დიდგას გვერდში და ნამდვილად მივესალმები, მისი ლექსები მოისმინე რამდენჯერმე და ბწმინვალე პოეტი, ამაღლებული სულის, სამშობლოზე შეყვარებული, ვისაც სიყვარული შეუძლია და სამშობლოზე ლექსებს წერს და ბებოზე, დედაზე, ყვავილზე, ქეთევან დედოფალზე, ასე და ასე გადავავლე, მე აქამდე არ მქონია ეს წიგნი, ახალი დაბეჭდილი აქვს და ეხლა ვიბოძა და დიდი მადლობა ბატონო მამუკა და გადავავლე თვალი და აქ ისეთი სასაუბრო თემები არის, რომ მრავალფეროვანი ლექსებით არის გაჟღენთილი. ეს სხვადასხვა მიმართულებით, სხვადასხვა იმით წერს ამ ლექსებს, თავისი გულის ნადები, თავისი ტკივილი, თავისი სიხარული, თავისი ყველანაირი გაგებით და აქ სათაურად აქვს: ცაო გაიდარე, გასინათლი. ადამიანები ოდით განვე სინათლისკენ მივილკით და ბატონი მამუკაც სინათლეს ძიობს და სინათლე უნდა თავის საქართველოს ცაზე. ასე ვიტყოდი. ჯერ რა ლამაზად აქვს კავკასიონის მთა თავიანთ თავის წიგნზე რაღაც უბრალოება, რაღაც სიბწყინვალე, აი რაღაცას მძენს ეს, აი შინაგანად ასე მგონია, რომ ამ თემში ვარ ახლა მეთქი. შემდეგ აქეთ კიდევ სხვა ეს ჩემი ნასახლარია, თავისი ნასახლარი და გამოუტანია აქ მეორე ყადაზე აქეთ ბოლოსში და თან უწერია აქ: ბიზნეს ჭიუხებს მზე ეთხოვება, თების გადაღმა დასცა კარავი, ღამეს სინათლის ხიბლი და ვნება დღისაგან დარჩა მოსაპარავი. აი როგორი, ესე იგი ღამეს, ესე იგი დღისაგან დარჩა ღამეს მოსაპარავი კიდევ რაღაც და დღეს დარჩა კიდევ ღამის მოსაპარავი მოითვიან რა. ხო და იმდენად მომეწონა ყველა ლექსი, მაგრამ რომელიც გადავშალე, იმ ლექსს წავიკითხავ: მე და ბებია. ვინც ბებოს, მშობლებს, წინაპრებს პატივს სცემს, ხო, მე ის ადამიანი ძალიან დიდი მგონია და ძალიან დიდი არის. ჩემის აზრით ასე ვიტყოდი და მიხარია, რომ ბებოზე დაგიწერია მამა. ჩვენ ხო წინაპრებზე დგევართ, არასწორად დგევართ, მაგრამ ბევრს ეს არ ახსო ჩემო ძვირფასო და ეს ძალიან გამეხარდა და გულში მესიანია. მე და ბებია. მე და ბებია. დილით გამაღვიცა ბებია. ადე, დრო არაა ძილისო. ვხედავ თავზე დაგთენებია. ირგვლივ სურნელია დილისო. კერაში ფიჭვის კუნძი იწოდა. ცეცხლზე მისი ტანი დნებოდა. ბებომ ჩემზე კარგად იცოდა, ადგომა რომ მეზარებოდა. ძილმა ცოტა ხანი მაწამა. ავდექ წყაროს წყალი ვისხურე. ბებომ ქადის კვერი მაჭამა. ვიგრძენ ბებოს ხელის სისურნე. სისრულე. გუდაში ჩამილაგა საგზალი. პური ყელში გადის ქადის ნაწილი. პური ყველი ქადის ნაწილი. შვილო დღეს ხბოებში გაგგზავნი. გამჯე უნდა იყოს ხმაწვილი. თორემ მერე წლები გავადა. ვიცი ამის თქმა არ გჭირდება. მე ვარ უსაშველოდ ავადა. უჩემოდ მართლა გაგიჭირდება. როცა გასინათლდა ცისთავი, გაქრა ცაზე მთვარის საყურე. დღეს თმადა თოვლილი ის ბარდი წარსულის იმ ტკივილ დღებს გავყურებ. მერე ბაკის გავხსენ კარები. სოფელს ექოდ უვლის ძახილი. მივალთ ნამძინარი თვალებით, თისკენ მე და ჩემი ნახილი.
ცხვარი ბალახიდან ქრებოდა, ცეცას მზის სხივები ათბობდა, თეფში ექოდი კარგებოდა, სტვენა რაც ბავშვის გულს ართობდა, ბოლოს თეფში მოსა ღამოვდა, ნახირს უხმობს შორის ბაკები, გული ამოფრენას ლამობდა, მომყავს ხუთი სულით ნაკლები, მივალ თავი გამჭირვებია, ყელში გამეჩხირა ტირილი, სოფლის თავში მხვდება ბებია, მისი განუყრელი ღიმილი, ხომარ დაგერია ნადირი, მწყემსი ხომ იყავი მაგარი, ვიცი რომ არა ადვილი, სამწყსოს მოატარო თაბარი, ცხემლით ამომევსო თვალები, ღმერთო რა დღე გამთენებია, ხვოებს დაეძებენ ქალები, მეღი თმას მიჩეჩავს ბებია. მალე დაკარგული ნახერი, გაგამ გაღმა ხევში დალანდა, შეწყდა ორღობეში ძახილი, მერე ნელა ნელა დაღამდა, ბავშვი არ გამიშვეს ხევებზე, ალბათ გაგაბიძა წავიდა, ფიქრობ იმ სამწყესო დღეებზე, რაც ხვალ დამეწყება თავიდან, ფიქრობ ხვალ თავს როგორ უშველო, გულსა ახსენდება სმაჭამა, ბებომ რამდენიმე ნაწბრთევი, ქადის ძალის ძალად მაჭამა, მერე სასთუმალთან მოვიდა, მითხრა სიცოცხლე ხარ ჩემიო, ძინარეს ჩამესმოდა შორიდან, საწმსყოს მალე მიეჩვევიო, ახლა მოხუცი და ჭაღარა, დავალ ბევრჯერ გამსიზღებია, ვითომ წარსულში ვარ პატარა, ქადის ნაწბრთევს მაჭმევს ბებია, დღესაც მზით ნათდება ცისთავი, ღამით კვლავ დგას მთვარის საყურე, დღეს თმად დათოვლილი ის ბაღი, წარსულის იმ ტკივილ დღეს გავყურე. კარგად ვერ წავიკითხეთ შემოკარგულოს თქვენი ლექსი, მაგრამ მაინც ძალიან გამეხარდა და ძალიან მესიამონა, რომ ბებიას ასეთი და აი ეს მოგონებები აქ ჩადე და ძალიან საყვარელი პიროვნება ხარ, გილოცავ დღევანდელ დღეს წევათა კავშირის წევრობას, ჩვენს ოჯახში შემოსვლას, ამ თბილ კერაში და რა ვიცი, ყველაფერი წინ გაქვს და ბევრი გეწეროს და ამაღლებული სულით გევლოს. მადლობა. ორიოდე სიტყვით მამაო, ქეც მოვიხრი თქვენთან მოკრძალებით, ქალბატონო ლამზირა, ბატონო მამუკა, უპირველესად გილოცავ. მადლობა. ნამდვილად მწერალთა კავშირის, ასე ვთქვათ, იმ დიდ ოჯახში შემოსვლას და მე ვიცი, რომ თქვენი პირველი გაცნობა, რომელიც მამაომაც ბრძანა, რომელიც მოხდა, ასე ვთქვათ, ამაღლების ეკლესიაში, სადაც მამაო ამირან ამირანაშვილი უდგა სათავეში ამ მიმართულებით და თქვენ გამობზანდით და მეც სხვათა შორის რაღაც ეჭვის თვალით შემოქხედეთ, მაგრამ თქვენმა მჭექარე ხმამდა იმ ძარღვიანმა სტრიქონებმა ჩემში განკვეულწილად და მე ვეღარ მოვითმინე და კამერას თავი დავანებე და მოვედი და პატივისცემით, ასე ვთქვათ, მოგილოცე. ნამდვილად გეკუთნის, ღირსი ბრძანდები და აბსოლუტურად წარმატებებს გისურვებ, სიკეთეს გახარებას გისურვებ. და მიუხედავად იმისა, შენს პოეზიას დღეს გადმომეცი წიგნი, იმდენად არ ვიცნობ, მაგრამ ჩემა ნანა ბრძანა და იგივე ახლა, როდესაც წაიკითხა ქალბატონმა ლამზირა შეყილაძემ თქვენი ლექსი, გარკვეულწილად დავინახე სახეები და თითოეული ლექსი თითქოს კინო სახით იკითხება და აღიქვება. ეს ძალიან, ხო, ძალიან სხვანაირი ისა გაქვთ რაღაც ხედვა და ასე ვთქვათ ის გემოვნება და მოკლედ და კონკრეტულად გისურვებ წარმატებას, სიკეთეს, გახარებას და კიდევაც დავძენ, რომ იმ მამაოს სიტყვებს გავიმეორებ და აბსოლუტურად აი ქეც მოვიხრი შენს მიმართ, როგორც ახალგაზრდა კაცის მიმართ, რომელიც დღესდღეობით შენი სამსახურებრივი მოვალეობის შედეგად გევხარ საზღვარზე და ჩვენ მიწაწყალს იცავ. გაიხარე ამისთვის. ამინ. გაიხარე. დიდი მადლობა. გაიხარე ნიკო. მე მინდა ყველას მადლობა გითხრათ ჩემო ძვირფასო ადამიანებო. მე მოდივარ მთებიდან, ფესული კაცი ვარ. ეგითა ხევსურეთის არხოტის თემიდან, არხიელ ჩემი ზუბილები დავიბადე და ბარში გავიზარდე.
de bărbi, dar băușoabi dar nu te-am de răgat, răgat sebș, mere, albat, școlis perioadă, ce ai tu școlis perioadă, ce ai mă biroiu cu, mă scuze selecția am uitat, suci mă răgat se suacă te-am de dar albat îmi doresc, te-am de mă clar unde tăușe cu, băsă îmi lucrat de credo dar mă trebuie îmi dai măs, da, mere îmi lătăm de student doba, mă uite mi se mene da, nu bolos, ai vădre cum rupti gîde, sunt complicații vii tăvar mete, te-am de ce ești uat, ეს კრებული ეს ჩავგაიდარე გასინათდი და მე მინდა ყველას მადლობა უთხრა ვინც გვეჩიდა ამ წიგნის გამოცემაში და შემდეგ 20 კლემებს დავაკეთე საქველმოქმედო პრეზენტაცია საღამო დუშეთის კულტურის სასახლეში შარშან და შემოსული თანხა გაი გავაკეთე გაყიდვების იქ დავაწყეთ ოეეში თვითონ შემოსულებისაც ჰქონდა ეს წიგნი თვითონ იქ ხუთი დავდგი რაღაც და დიმიტრი ცინძაძის სახელობის ფონდს ჩაურიცხე ის 100% ჩემი საღამოდან შემოსული თანხის და რომელიც ლეიკემიით და სიმსივნე იყო დავალე ბავშვებს ეხმარება და მართლა ძალიან გამჭვირვალე ფონდია და ძალიან კარგი ფონდია მადლობა შეთქმულ კეთილი საქმისთვის Da, uite, aici e mai textul meu, e zalama structura, structura și var. Da, mi-o tot aveam, s-am șoblos. Rasa scrie, s-am șoblos, s-am șoblos, goma. Da, mi-a dat acolo, m-a luat la ut, s-am șoblos, dar n-ați izgurit de smoldi, odi, om și ori, ați luat la smoldi, nu-i și om izgurit, maxim, am luat la bani rebuli, ori om izgurit erani, ori ați luat la smoldi, nu-i bis. Da, vezi, s-a zburat, zburat, da, s-am șoblos, știluit, care care mi-a dat regele Să e tot la ce e mai acruit cu arum, țina prebis. Normalul e de mie, mă unde aici o de sunt, țina prebzev gevart. Tu s-a zis pe lui Ara, sunt cari, valori tu arăți cari, ca ai chede, se vede, nu e da, adică. Tu ce în mod trebuie, timp țina prebz. Este și da, da, tihom, țina prebz, dar mă uita. Imați tu, da, vii, uite, sunt mașina, are pe ea, are cineva, ce da, mi tom, bebi, ebi, babu, ebi, tu ești mini țina prebz, romeste, da, să hule, bani, și sunt vart, cristian, ebi, vart, mart mai devle, ebi, vart, cartule, da, cartule, na, zev, sau, bro, ești unii diadi țina prebz, da, să hule, bada, ești unii bebi, ebi, pape, ebi, da, pape, შემდეგ რა თქმა უნდა უკვე წინაპრებში გადავდივარ, აი მათი დამსახურება და ვარ შეიძლება საერთოდ მე მივესალმები ამას რომ თითოული შვილი ასე გავზარდა მომავალთაობა ამ სულისკვეთებით უნდა გაიზარდოს ჩვენი რაც არის განძი უნდა გაუფრთხილდეს და მე საერთოდ განსაკუთრებული სიყვარული მაქვს არხოტის მიმართ ჩემი ულამაზესი ხევსურეთის პირიქითა ხევსურეთის ულამაზესი კუთხე არის არხოტი და არხოტის თემი და არ ხუცუ ძღენი ეს ჩემი ლექსი და ამით დავიშვენ ჩემი ლექსების გაცნობას თქვენ და მე. შენი სუნთქვა ვარ ნიავი ჩუმი. შენი ზვავების გრიალი ბრაზი, მაგ მდინარეთა უტყვი დუდუნი და მაღალმთებზე ყინულის ხაზი. ზენაკარი ვარ ნისლის მდევარი და ქარაფებზე წვეს და წკარუნი, შენზე მლოცველი ბარის მძევარი ლოდი ხავსებით გადაფარული. ხან ჩანჩქერი ვარ თალდეთა დალალი, ხან მდინარეზე ხიდი მაგარი, ქიმზე წამდგარი ფიჭვი ალამი, ხან კი ფრიალო ქარის ლაგამი, შენი ვარ, შენი განუყოფელი, დაუდუმები ამ თებში ქნარი, ხან გაცრეცილი მწირი სოფელი, ხან დაქცეული ვარ ნასოფლარი, ხან ავდარი ვარ რუმე ღრუბლები, ხან არიონი ცამოწმენდილი, დაუსრულები ამ თებში გზები აუსრულები, გულის წადილი, შენი ციხე ვარ აუღებელი, ალპურ მდელოზე პირი მზელაღი, ხან კი ქვითკირი ძველი კედელი ან და კედელში მოხრილი თაღი, ხან ბალახებზე ცვარი ცვარ მძივი მიმფანტული, ალპურ მდელოზე მე საუკუნო შენი ვარ შვილი შეყვარებული საქართველოზე. ერთი ჩვენი ყველა სკივილი არის რა თქმა უნდა ემიგრანტები მე არ შემიძლია რომ არ მოვფერებოდი ეს ბოლო დროინდელი ლექსია და მე მინდოდა კითხველისთვის ჯერ კითხვეთ დამინახებინა ემიგრანტი ბედის სულიერი გუნება და რა თქმა უნდა ფიზიკური გუნებაც რომელიც წავიდა იმ დროს როდესაც ბავშვი ტიტინებდა დედას და ეს უკვე ცოლ უკვე იმას აქშია რომ საურღვაში უკვე შეღიღლულია და უკვე ვაშკაცია შვილი და ამ დროს არ უნახია და ემიგრანტი დედის წერილი შვილს
როგორ გააზრდილ ხარ სულ პატარა დაგტოვე შვილო როცა ტიტინი მხოლოდ დედას იძახდი მაშინ ახლა შორს მყოფი ყოველგვარ ფიქრობდა ვთვლი რომ ძნელია როცა უდედობით იზრდება ბავშვი გააზრდილ ხარ შვილო საუბარშიც გამუქდა ხედავ ჯერ უმამობა შემდეგ დედაც წავიდა შორეც შენი თამომდის ყოველდილი ციამის მზე და სული სიმშვიდე სამუდამოდ შენში ვიპოვე დედო შვილი ხარ დედისით ვიცი გაკლია დედა შორს ათას ტანჯვის გადანაყარი ობლად იზრდები ეს სულისთვის დიდი ნაკლია გულში მუდამ ჟავს ჩაუქრობი დარდის მაყალი მეც მომემატა მიმქრალ წელთა წვადა ტკივილი თვალებს დააკლდა ელვარება ხედვა სინათლე რამდენი ღამე გავათენე ჩუმი ტირილით ჩემი სიკვდილი ღმერთმა იცის ბევრჯერ ვინატრე ერთი თხოვნა მაქვს თუმცა ბებო გეტყოდა ამას მე მშობელი ვარ და სათქმელი ჩემი ვალია პატივი ეცი შენს დედიკოს დაღუპულ მამას მოხუც ბებია შენს გაზრდაში დრო რომ გალია ერიდი ღალას არამლუკმას ავსსა და ბოროს ვაჟკაცი იყავ კარგ საქმეში გამოკვეთილი დაიმახსოვრე გამოჩნდება ცხოვრების ბოლოს მამა უფლისგან გაიმარჯვეს მუდამ კეთილი ხო ჩემო შვილო გეწამლება შორიდან დედა დედის იმედო ჩაუქროვო ჩემო სანთელო მე ყოველღამით სიზმარეში გნატრობ და ხედავ ცირო ფიქრებში დაბზარული გული ვამთელო მეგულით მჯერა დაიმცხრევა ერთ დღეს ხუნდები ჩამოვალ შენთან ბედმა კარგი თუ გაიმეტა ჩემო ვაჟკაცო მოვალ მაგრა ჩაგეხუტები მომენატრეო ყურში გეტყვი გეწამლოს დედა ბრავო ერთი კიდევ აი ერთ წლებს აი გითხოს მამა ამირან მასეთი ისტორია მოყარა ოდესაც იმ მართლა მე მაქვს კოდორის ხება რაღაც და ის კოდორის ხება შევადარე ქართველთა გოლგოთას და აი მზაზე რომ მოძრაობდა ბებია რომელმაც დაუგული შვილი ატარა თავის ხეული და ღვთის შეწევნით რა თქმა უნდა და დიდი დიდი წმენი და ალბათ ბებოსით თიც აი ეს ყველაფერი ერთმანეთში რა თქმა უნდა წმენა მთავარია და გარდაცვლილი და ჩათვლილი ხო ჩათვლი შეიძლება არ გაიმეთა გასაფლავად და ატარა თავის ხეულით და შემდეგ ცოტა ხნის შემდეგ ამოძრავდა სუფრა დაიწყო გამოდ გაცოცხლა გაყინული ბავშვი და აღმო ბებიას ხეულმა ისე იმოქმედა ამან რომ აი ამას მამაზე ამ იმას ლექსი დაუწერე და ამას დავარქვი სასწაული მართლაც რომ სასწაულია და ღვთის სასწაულია 9 დღეა კარგად არძინებია დაჩვილი ბავშვი გზასა დგას იგი სავალად როგორ ძნელი გზებია გზაზე დევნილ თარწდება რიგი დათოვლილია კოდორის ჩალა გზაზე მუხლამდე დაგროვდა თოვლი მოხუც ბებიას ეცლება ძალა სხვა არ ვინ შერჩა დამჩალა ნორმი რამდიმე ჯვარის ტარება ერგო მოუკლეს რძალი მოუკლეს შვილი წარე დღეები დაუდგა ბებოს მხოლოდ ეს შერჩა უმწეო შვილი შვილია მისი იმედი დასაფიცარი მზე ჩაუქრობი ძიმე განსაცდებს უმზადებს ბედი ბავშვის სხეული სიცივის მგზნობი მოყვება ბებო დათოვლილი გზას და მისთვის ბავშვია სიცოცხლის წყარო ყველა მოთმინა იმ საზღვარს გასცდა რომ არაფერი აღარ იწამო მაგრამ ბავშვია ის ცირე სხივი რაც რომ უყუჩებს ბებოს იარებს კიდევ შემოდის რიჟრაჟი ცივი და ყიამეთი დაბორიალებს სულ გაითოშა ბავშვის სხეული ცირე იმედმაც იწყო გაქრობა საწყალი ბებო ჯანგალეული მზის ამოსვლამდე სუფთქვით ატმობდა მაგრამ ვაირო ვერაფერ შველის ირგლუ ტრიალებს ცოდვა ახორცი მოხუც უკდება დაღუპულ შვილის შთამომავალი სისხლი და ხორცი მზია მოვიდა თითქოს ტირალი ჩამოეყუდა დათოვლილ ქედზე ბები ამ შვილი როგორც მძინარი ტასაცვლის შიგნით მიიკრა მკერდზე და გააგრძელა გზას ნერს სავალი გულზე გაეხსნა ძველი იარა სოლში ბრუნავს უქრობი არი ავსებულია თმენის ფიალა არ უნდა შვილი დაკრძალვა გზაზე თან ყიამეთი ძაღლივით აოს შვილი სხეული ეხება ტანზე სიკვდილი ზეოს სიკვდილი ხარობს გარემოიარა უღელ ტეხილი სხეულზე მიკრუს ატარებს შვილსაც მოხუცი ბებო ჯანგა ტეხილი პატიებას ხოს დაღუპულ შვილსა ვერ გავუფრთხილდი შენ პიმშო შვილო დევნის სამზეო მკაცრი და ავი ჩემო დარდო და ჩემო ტკივილო დღესაც არ ვიცი შენი საფლავი მაგრამ იცოდე სიტყვას გიბარებ დედის გულს დარდის ხრავენ მახრები გარდაცვლილს მიწას რომ მიობარე მეცი ქვე ახლოს დავესახლები ვიქნები მუდამ საფლავის მწველი ტანზე მეცემო მხოლოდ თალხები
მახპირდები შვილო ჩემო ტანჯულო ბავშვის საფლავთან დავიმარხები სულაერია რიცხვი და დღენი მიდის დარდისგან ჯერ ვერ ძლეული უცბად გატოკდა პატარა სხელი და ამოძრავდა მისი სხეული მოხუცი სითბომ ლოცვამ იმედმა გადაარჩინა მაშინ პატარა აღარ გატილა საბრალო ბედმა ბებიამ თები გადმოატარა ახლა კი უკვე დიდი ქალია დანაწნავი ამშვენებს თავზე წლებია ბებომ სული დალია და დაივანა მყუდრო საფლავზე ასე დასრულდა ამბავი მწარე ბევრიც კი ოდი ღამე ნათევი თავიდან ბედი თუ გაგამწარებს მერე ბოლოში მოდის ნათევი ბერძვარი მეტაფორებისა და გადაწარბებული პოეტური რაღაც ნაზები სიტყვებს მიახვარო საერთოდ არ მიყვარს მაგრამ შენ გავიყვანი ამ ოთახიდან და კიდევ შექსპირის გზაზე მე ვეძახდი შექსპირის ყველა ტრაგედია თითქმის წაკითხულიც მაქვს, ზოგი ნათამაშები მაქვს, როცა მსახიობი ვიყავი, მაგრამ ისეთი რამ, რაც აი კოდორის გადმოლახვის პროცესში ქართველმა ერმა გაიარა, რასაც შენ ჭეშმარიტად გოლგოთა უწოდე, აი არც ერთი შექსპირის ფილმი, თუ გინდა გადმოატრიალეთ ყველა რაც არ გადაღებული ამ თემაზე, ასეთ კადრებს ვერ იპოვეთ. ზოგჯერ სქერაც კი საშინელება ვერ გაუძლებს ადამიანი და ყველას არშეულია და აი ეს რეალური სურათი რომელიც მე ისე მაგალითისთვის გიავე დიდი მადლობა რომ შენ როგორ დააწყე და უილიამ შექსპირი ალბათ აქ როიჭდეს ჩემს მაგივრად მართლა გულში ჩაგიკრავდა და გეტყოდა ჰა ძმაო ჩემი კალამი გააგრძელე მე აღარა ვარ პოეტიო რა გაიხარე და ახლა გადახვევა მინდა გადავშალე თუ არა, გამოდო ლამზირა წიგნი და პირველი სულ მალე მამუკა გამოდო ლამზირა ამზადებს ჩემი ლექსების რაღაც შეკრებას. გამნეული სხვადასხვა ჟურნალებში, იმეებში და აკეთებს და აი ნახე როგორ გეცნოს ლექსი, ყვავილებს რო კრებდი ბავშვობაში და მიქონდა ჩემი შეყვარებული გოგონა ზაფხულში. და გადავშალე თუ არა ზუსტად აგერ იპოვე. მე ჩემი ლექსი სად მომპარამეთ? აი ნახე, ისე ლამზირა, აი როგორ ჩემი და ისე ვოღონ უნუაქ ახლა მთები და ის არის ნახსენები და ცოტა ბოდიში მთებზე შენ ამყოფი არა ვარ, მაგრამ აი ძირითადად ნიკო აი ჩემი სამი ლექსი მაქვს ასეთი რომ აი ვარდები მომიკრებია სკოლაში წამიყი აი ჩამიწყე რაღაცები და ზუსტად ვიპოვე პირველი გადასვლაზე და მინდა მამუკა, აი მე როგორ გავიგე ეს შენი ლექსი. უშენობა. ეს უშენობა ჩემთვის მუდამ სიცივეს ბადებს. ვეღარ მოგწერე სიყვარულით სავსე ბარათი. დრო იყო შენთვის ყოველ დილით კრეფავდი ვარდებს. გეუბნებოდი რომ ბარიდან მოგიპარავდი. იმ დროს ეს იყო გაუქრობი ჩემი მიზანი. დაოცნებები უსასრულო დიდი მთებული მაშინ ვიყავი მაღალ მთების კენტი ხიზანი ბარულ ხვაურს და ბარულ ხორხოც გარიდებული იდარე დღეო ნუ რასოდეს გავდარდები გააქრე ნისლი მოფარფატე ცაში და მთებზე შედის ნაკრები წლების უკან დაჭკნენ ვარდები და დაეფინენ ფიანდასა წარსულის გზებზე არ ვიცი ახლა ბარად არის როგორი დარი წლები ვერ წაშლის სამოფრენილ გრძნობებს გულიდან და იმახსოვრე ჩემთვის შენ ხარის კოხტა ქალი ვინაც მიცქერს და ვინაც მიხმობს იმ წარსულიდან Oh.
Ce sopeli are sahieli, da? Ahieli, amha, cimha, es mohmedi soplebi, asam suharot, cimha și eticomli, amha și eticomli, ahie și am deni mici în sopeli și da, ai si gand me, am deni sopeli da, si lidia sa e tot angarare, i cu eric mi dai poi calotan, gavina nebule soplebi, da? Ai zidirta de sus, soplebi, romeli, ce s-a surba și șevo, ce a dat, vesat sali, s-a setuise mai în scutis, și șeful unii din gmiri halchis, șeful unii din Kudzelevski, de vam, uhal hobaz, da, mai mas, drevan, la mine, mai ți mă uit, da. Asta e arața, ahieleli, becina, becina, hesuri, sahelia, da. Mindo, da, este tip, sarca, suratim, da, este tip, atingenuba, hatubaru, da, taurebuli, da, stumar, sacileps, amezunem, reuli, mosuli, ohači, tesirieni, ceata, da, da, roacile, bine, am drudai, este perioada, iar, gada, rebuli, da, surate, da, uite, scadri, da. Sigur lui dau priamă, da, mezobeli soplevi, da, nu, amrioni, gogus, da, ahele, libețina, s-a arătat să-i sați, sigur lui gada v nască, vei am mașina, s-a atingit obi smadri, da, mezunem reuli să-ți dai, spui la pe gau, e tia neta, ahele, libețina, da, vor priamă. Stumars, asile, sopeli, s-a smitiv se va canțeli. Midian stumrad mkopelnic hent amzadeben kacebi dedrovan srudi miatves kacebs daus khesarati karitsad grublebs miatrevs
გაუკრა ძალის მარაგი. აქეთ გარმუნი ამღერდა, სილაღის გადამრჩენელი აცეკვებს გოგო სამღელთა ჭაბუკი ახიელელი. ჭაბუკი გულის ფრიალი გოგოს რომ გააგებინა ალბათ თვეების მანძილზე თვას არ მოხუჭავს ბეწინა. ფიქრებთან დააძმობილა, გულს ოხრა წაეპარება, ტკბილი შხამი ვიტყოფილა უთქმელი ტრფობის ტარება. გახურდა ცეკვა თამაში, თეფსას კდებოდა ნამღერი როგორც პირიმზე ჭალაში ხვაოდა გოგო ამღელი. ბოლოს დალოცეს გზამძავრის და ჯვარანგელოს დიდება, სოფელი ბარად აგზავნეს ვისაც თები არ სცილდება მერე გაუყვნენ გზაწვრილებს. ხალხი მოსული ბარიდან ქალუაშთ გულივერ აწყვილეს გოგო ამღაში წავიდა. ვას უთქმელობა აკავებს სათქმელი დუმილ შესწირა და უმზერს გოგოს ნაკვალებს ახიელელი ბეწინა. გისმენთ კიდევ მონაზონს? უძღვენიეს ვიდეოში ვნახე, როდესაც თვარწვდები სამთავროს მონასტრის მონაზვნები არიან და პატრიარქზე ასრულებენ სიმღერას და იმდენად ესე იგი არასნაირად ისე ჩაუწყდი ამათ, რომ უყურებდი, რომ ერთი განსაკუთრებით რაღაც სევდიანი თვალებით რაღაც ისე და გეგონება რაღაც იმის ცხოვრებას უყურებდი, რაღაც თავისებურად ჩემებურად, მაინც თევებს ჩემებურად ჩავიხედე და მონაზვნს ასეთი დავწერე: ქალწულო გიცდის სოფელი დაბა შორეს შორეც დაისის გაეკრა ზოლი. შენ შავი ფერის გაცვია კაბა ქვია მორჩილი და ნაზონი და ემშვიდობე სრულია წარსულს. თვალებში ელავს გუნწუხარება, წინათ მხიარულ გულსავს იასულს. დღეს გიწევ შავი კაბის ტარება. მზის რტოებს არხევს სკიოტი კარი. განათებულა სანთლით კელია, უფლისკენ სავალ გზას ხარ შემდგარი. მონასტერში ხარ ხუთი წელია, ბედმა მოგისრა გულის წორი და შენში ქარგუქი დარდის ტრიალებს. ვინა წონი და შენს სპეტაკ ცრემლებს იმ დღის იავეს მოგიწევს ბევრი ნაფიქრის თმენა. დარდისგან გულის იავეს არჩევს, ამ ტკივილისგან მარტოდენ რწმენა, მხოლოდ რწმენა რაც გადაგარჩენს. ქალწულო გიცდის სოფელი დაბა შორეში, გახრა და ისი ზოლი ტანზე მორჩილის გაცვია კაბა, ხუთი წელია ხარ მონაზონი. რთულია, ვიცნათ მამული, ასე ქვია. უხილავს უხილუნტეს, ყველაფს უნდა დახვედრა წმენით, სიყვარულით. თუ საჭირო იქნება ბრძოლის ველზე გასული და ხმლის გალისვისთან კიდევ თუ მამულს დაჭირდა ეს. ძალიან ბევრი მაქვს მე მამულზე და ჩვენს ქვეყანაზე, საქართველოზე. ერთ-ერთ წაიკითხოთ, ვიხსნათ მამული ქვია. დუმარე საფლავს სანთელი ანთებს, ნენდელად ნებად რომ ეწამული. ქართველო ხალხო სიმტკიცე გმართევს მტრისგან, რომ ვიხსნათ ჩვენი მამული. სარეველისგან გაუწმინდოთ ხანა, არ ქონდეს მამულს ეს იარები, ჩვენი დაყოფა გათიშვა კმარა, გავთითო კასტით და ვიარებით. ვერ შევიცანით მოსული მტერი, ვერ გაგვიგია ცუდი და კარგი, უცხო ქვეყნისკენ გზასადგა სერი, ბევრს წასაღებად შეუკრავს ბარგი. ქართველი ქალი მსახურობს უცხოს, არადა შვილთან სურდა დარჩენა, იცდილობს ოჯახს ხელი შეუწყოს შიმშილისაგან გადასარჩენა. უდედოდ ბევრი გაზრდილა შვილი, ძიმე ხვედრი და ყოფარგებია, დააკლდა ღონე და თვალის შინ შულშულების გამზრდელ ბებიას. ტერი ბევრია ერგვლივ და შორად, ზოგს იარაღი, ზოგს თაფლაკვერი, ზოგმა კუთხენი ჩამოგვაშორა და ზოგსაც გაღწნა მოუნდა ჩვენი. გავერთიანდეთ, დრო აღარ არის, გრევის მაგივრად გვინდა შენება, უკვე ჩამოკრეს განგაში ის დარიერს, ემუქრება გადაშენება, არადა გვიმზერს ჯვარი და გრენი. გურზე მტერთა განაჭრევიანი, თუ გადაბრუნდა ერთხელ ურემი, მერწმუნეთ მერე არის გვიანი. ოთხივე კუთხით ტერი მოგვადგა, ჩვენ საჭურველი ზანდუკში ჩავდეთ, ყოფნა არ ყოფნის წუთები დადგა სამშობლოსათვის. გავერთიანდეთ, მამა შემორჩა ხის ტარი დროშად, აღარ ხმიანობს დღეს ჯურხას ფარი, მიგვიყიდია უცხოსთვის გროშად მრავალ ტანჯული ეს მიწაწყალი. გავერთიანდეთ, გვეყოფა ძილი, ამაზე მეტავ რამდენი მწერო, ყარა დგას მუხის ფესვი და ძილი ფეხშეცვლილია კვირტი და ღერო. მეტავ ქართველო რამ დაგაძინა, სადაა წესი, რიგი, კანონი, მე ვახშემ რამდენ წაართვა ბინა დაგტოვა, სულა მსახ კანონი. მუმლივ თუ ცხო მოედო ველებს, გულმოდგინებით პირველი დღიდან, დაწინაპარნი ვერ მოინერეს წამოდგებიან საფლავებიდან.
Rada guitovit, rada chahla, dacargulian doba, shendoba, sanamulis ganes, muha gahma igneb, vistalot kartul tertoba, dumare saplaus, santeliantes. Peridae tot res, tas mezamuli, rogo taradro, res colas gumarteps, gavertiandet, vixnat, mamuli. Kaikare, mamuli. Mamuka, mamuli. Samodi calave, se cuia. Odesat gogo, mimcaus, hersule, chidon, gazavotel, caucasie, central, anam oficedi, sa mod mavale, swatchuris, acordis gada sa suleli. Da, la este odesat, sa mod mavale, mimcaus gogo, hersule, sa sa da iba de iman bine. Merita hersule, chidon. Samodi calave. Shen kadiskweri, kad hobarici. Alburum deloze nami cvernahe, samodi calave roșcas dagisti arhotis. Deci am năcos exagere. Chefsuri că cuia magram baruli, kilo gaps, kilo sahisieri, mîndre că cu noi cutche mamuli romico, la vida bednieri. Culante vom îți eldgzas dabla caut. Care mac alt ag da arhies, șeni lamazi toale bite năcau, cem daba de bisad gil sahiels năcau. Nisle bim taslo gorindos. Din are chefzerom to dam gaz, ertat gaviule de pian mîndos da, cuimas pinzele sopeli amga, șenar ma prenas gushi ver malau. Nu gajadovat, sam da mitzama, nu gaiuce, trei de calau, halma, arco de zrat tu mitzama. Da, bravo, bravo, bravo. Să iau de mama, ce tu ești rom, sam tu halda opul, mama ta, mama ta, talian, mama suta, mama ta, mama ce mi, asta o hat, da, asta o trebuie lui tiepul, va conda, da, talian, ce n-am ușe urepsi, ce m-s-l excepsi, talian, beurialis, mami, stemat. Mamis gaxen de cu amas. Soate șori sunt normal, sunt de dame, sunt la ghideu, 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 Căci stat bun în zime, Iogur, zganacem. Ahlas, toalți în midgaz, ghimid, gaxnil, șubulit, rogor, marigheb, dar matrus, mama cemi. Merega irbina indrum, dar delma. Gaferm, talda, misi, biliki, da șara. Iogur, scarașot, masih, matrus, slema, cenda, ukit, hava, duh, mocea iera. Mere moeria seni, mami scheus. Guls, da, matrus, am zime, mă uxneli, lodi. Covedili, tu palți, va vedre, disneus, da, verșeu, guie, pixro, verșeu, lodi. Mulțumesc grăznobam, verdam riaheli, mama ce mi-ți smogu da uit cu debian schoani, ce mi-o ceahi tu ești kivil, zgauțele me, sicudili cucue carga ce mi-ți ani, ce mi-na vedrebi, mali ami surda, alba ci iarbile zime ganaceni, merat gulitim surda, merat gulitim surda gamit, dame si zvret, hel mama ce mi, ramdeni ramitra, titko si hoțami. Titko sam muhlepsat tsartmeo da gone gamikharda tskhatshi sizmrad movatsari sanam tsavido da mamas viambore rakhania damoks me sioble uglit albat es qopila chemi ganacheni akhla 64dan khimit daxni shuglit qolas rom dablutsavs vit bravo augisti ase kvia esats augisti bravo tsertilshi anu ise atunde es quella per picrebit davisebula di primitivi igreva tsotskhali sa plau gitsdi roshkas devis perkldestan dumaret vumze sofels da chalas niseleps monda shekhvedram zestan qelze akhveven katkata dalas sada khar metav gitsdi da geli vumzer baridan mo momal zatrilis roshkis chilkhis damzrali kheli beri khefsuris tevas gavs gatsulis Sadahar, lodi saruchan zbolo, dahavzda dardi danatrelebi, sadahar mudam natobis tsoromodi, mokhuyu tselze khelebi, tsium khidvarebtan tbaslo kaus nisli da, amokhvebam tebs gadatsuli, ochnebis koshkebs mingrevda, mishli rat damizam tres gadatsuli. Mosla ratovrat shegavianda. Gulma gangashi zari dareka, ugeltekhilis mdumarek artan mogogebeba, gultbilad deka, klav gitsdi roshkas. Sawal gzatrulebs, gakhurebs tvali ver daugleli, droki motmeni simebs atrulebs da dausruleb notebze mgheris. Satakhar gulis tanaziaro karshi khanaobs tsirtselis toti modi eftebi gadaviarot ik gvimas pizlebs. Kalo arkhobi. Bravo. Kho, ketiman dedopalze.
მოგსერთი ლექსი კეთევან დედოფალს ჩვენს წმინდას ჯალათებს უყვართ ოქრო და ვერცხლი გასალეწია მოთმენის კალო დიდ მოედანზე დაანთეს ცეცხლი შენ რომ გაწამუნ დღეს დედოფალო რომ უგახვიონ ყელზე მარწუხი და დაგიშანთონ მთელი სხეული ბოლო წუთამდე თავზე არ წუხდი გზნობდი სამშობლო იყოს ნეული კივილი სადღაც შორეთში იწვა გულმა იარა ვერ მოირჩინა ღმერთს ლოცვით თხოვდი მშობელი მიწა რომ მტარვალთაგან გადაერჩინა ქრისტე არ დაღმე ჩვენი მესია რატომ არ ქრები ცოდვისგან ალო ტერი მუმლივით შემოგვესია შენ კი ამაღლი ცად დედოფალო კერდი მოგუკვეთეს არ დაგც და ყნესა თავზე კი ცხელი დაგხურეს რკალი დღეს ყველა ქართველს მსურს კონდეს წესად არ შეიცვალოს რწმენის გზაკვალი არ განიბანოს ჩაუქროთ ცეცხლში ყველა მგზაკრობას რომ მთხრას არა არ ვინ გასცვალოს 30 ვერცხლში ღმერთი ქრისტე და მთელი ქვეყანა ჯალათებს უყვართ ოქრო და ვერცხლი გალეწილია დღეს ცოდვის კალო დიდ მოედანზე გიზგიზებს ცეცხლი შენ კი ამაღლი ცად დედოფალო ჩემო მამუკა ცნობისთვის მინდა გითხრა რომ რაც მე აკადემიაში ვარ და წერათა კავშირში და ამ საზოგადოებაში ტრიალე ერთი რაღაც კეთილ მშობილური მოვალეობა შევასრულე ამათი თხოვნით ჩვენ გვინდა რომ საზოგადოების სახელით ქართული წერლობის, სახიობების, ხელოვნების, მეცნიერებისა და ასე მართლა, აი მთელი ბათუმიდან დაწყებული ვიდრე თბილისამდე, ყველანი თანახმარი არიან განსაკუთრებით, აი ეს კასპისა და აი ეს რაიონის ხალხი ქართლი, რომ ატა სააკაძე წმინდანად შერაცხოს ქართულმა ეკლესიამ და აგრეთვე რატომ ვამბობ ამას ალექსანდრე და ლევან ბატონიშვილები ქეთევან წამებულის შვილიშვილები თეიმურაზის ვაჟები ცოტა შახი განრისხებული იყო ჯერ ხანდაზმული დედა გაუგზავნა თეიმურაზმა და მიუხედავად მისი წლებისა მან შესთავაზა დედოფლობა მოგან უარყო ქრისტიანობა და დედოფლობა როგორც წმინდა გიორგი მიწით თქვენ ხედართავრობა ხედართავარი სედაც იყო და იმპერატორობა შესთავაზა დიოკლეტიანემ უარყო გიორგი ხოლო ქეთევანმა ყოფილმა დედოფალმა ქართველთა დედოფალმა უარყო შაჰის შეხება და ის დარჩა ქრისტიანობაზე და რაც ახლა შენ წაიკითხე მაგრამ მან არ იცოდა რომ არ უხელდნენ დედოფალს, რომელიც გამახმადიანებულ ქართველთა ოჯახში ენდელაძე თქვარე დამავიწყდა იმ ქართველებისა, ვინც იქ იყვნენ და მათ ოჯახში იყო დედოფალი და ეს ორი ყმაწვილი შვილები გაუგზავნა მძევლად თეიმურაზმა შაჰს. შაჰი გაბრაზდა, რომ ეს პატარა ბავშვები რა თმინდაო და ისი სიმკაცრეს ხო საზღვარი არ ქონდა და დაუნდობლობას და დაასაჭურისებინა ბავშვები და ერთი ამ პროცედურის არსულების დროს ვერ გადაიტანა და აღესრულა ხოლო მეორე სულიერად შეირყა და ქუჩაში დარბოდა და ხალხი როგორ ცნობდა მას საინტერესოა რომ დავიწყდა რა თქმა უნდა მშობლიური ენა ის უკვე სპარსულ ენაზე საუბრობდა მაგრამ ერთადერთი სიტყვა რომელსაც ღრიალი წარმოთქვამდა როცა ეთკინებოდა როცა სცემდნენ როცა გააგდებდნენ აი ძაღლებთან ერთად ქუჩაში ჭამდა ქუჩაში ხეტიალობდა ჩამოგლეჯილი და ფლეთილი და ვინ იფიქრებდა რომ მეფის შთამომავალი იყო და ერთადერთი სიტყვა რომელიც წარუშგლელად იყო მასში მიუხედავად სულიერი ასეთი დაშლილობისა და მოშლილობისა დედა დედა ხრიალებდა ბავშვი და ყველა უთითებდა ეს გურჯიაო ეს ბავშვიო ქართველიაო და საქართველოს აი ესე ქუჩაში აღესრულა
ამიტომ ეს სამი ანგელოსი თხოვე ეკლესიას დრო არა გვაქვს რაღაც ახლა მე ამას სატელევიზიო კი არ ვამბობ მაგრამ იმედია რომ დადგება დრო და ქართული ეკლესია ამ სამ ანგელოს სანაც მინდა მამუკა რომ ეს ჩვენ არა გვყავს არის ჯანმრთელობის დამცველი წმინდანი არის სხვადასხვა დანიშნულებები აქვს აი წმინდა ნიკოლოზ თავისი და ასე შემდეგ და მე ვთხოვე წმინდა სინოდს რომ ქართულ ახალგაზრდობას ყავდეს ახალგაზრდობის დამცველი სამი არის წმინდანი პაპა ალექსანდრე და ლევანი და როდესაც ბავშვი ანავადდება ან გარდაიცვლება ან და ჩვენი ბავშვები ეკლესიიდან დადიან ეკლესიის მოსანახულებლად და ასე შემდეგ იქ როდესაც მივლენ აი ამ სამეულის ხატთან რომ ბავშვმა დაათოს ანტენი და ბავშვების ფარველ წმინდანებად რა ვიცი მე მინდა მოესწრო ყოველ შემთხვევაში მისი არ წამიყვანს ალბათ უფალი და ესეთი გამოთქმა მაქვს კიდევ ამი დავატარებ ჯანდაბარაკ უამხავ თავი ავიღე ჯვარი ყველა დავტოვე შეუდეგ უფალს ვიდრე არ ნახავ ჩემ ქვეყანას ერთიანს თვიანს და თავისუფალს ჯერ ნუწავიყვან დიდება უფალს ესე დიდება უფალს გეოდელი ჩვენი შეხედვისთვის საღამოს და ჩვენ საპარელი კაცის მე მინდა ყველას მადლობა გითხრათ მე მინდა მადლობა უთხრა ამა ამირანს ალბათ მადლობას ალბათ გულნაზის ალბათ მაყალას ბატონ ნიგოს და სულ ყველა ნანა შევს დოვილს ჩემს დაიკოს და სულ ყველა იმას რომელიც ამ დღევანდელობიდან გამომდინარე ვერ და ეს რომ ასეთი მაინც ჩვენს ხომ პანდემია და ჩვენზე არ არის დამოკიდებული ხო და ჩვენ ვიცავთ იმ ყველა რეგულაციებს და მე მინდა ყველას მადლობა და ვეცდები რომ გამომართლოთ თქვენი ნდობა და მადლობია რომ და ჩაავდგენ ამდილად ღირსეულად ჩვენი წერათა კავშირის სამსახურის სამშობლოს სამშობლოს გილოცავთ, გილოცავთ, ნახვამდის წარმატებები, სიკეთე გახარება. მამუკა ოჩიაურს გაუმარჯოს. გაიხარე. გაიხარე.